Prognozis gaketeba zogadad rtuli sakmia, magram es sakme upro rtuldeba, rotsa is politikas da tanats kartul politikas ukavshirdeba. Ikneba sherigeba tu ar ikneba sherigeba. Gastdeba politikuri diskussii saakashulis irguli mimdinare mouvlenebs tu isev igive tsreze itrialebs. Dasruldeba polarizatsia tu gagrdzeldeba, rogorc tkvi ames prognozireba kartuli politikis bunebidan gamomdinare martivi sakme ar aris, magram tskhadia rom qvela am sakitxse momoatsas aktiuri chartuloba parlamentis akhal tavmjdomares moutsos. Rogorc gushin moulodne გავიგეთ, ახალი წლიდან საკანონმდებლო ორგანოს შალვა პაპუაშვილის სახით ახალი სპიკერი ეყოლება. კახა კუჭავა, რომელიც 8 თვის წინ ცენტრალურ ნეიტრალური სტატუსის აქცენტით მოვიდა, პოლიტსაბჭოში ინაცვლებს და პარლამენტს გარეთ რჩება. ის ახალ პროექტს უხელმძღვანელებს, რომლის შინაარსაც მომავალ წელს გავიგებთ. Opposition ეს საკადრო ცვლილება უფრო მკვეთრ და ხისტ მიდგომას ნიშნავს. Თავად შალვა პაპუაშვილი კი, როგორც თავად განაცხადა, ოპოზიციის მეტ ჩართულობას ელის. მაკა აბულაძე გაგვაცნობს დღევანდელ გამოხმაურებებს გუშინდელ საკადრო ცვლილებაზე. Მე შევეცადე ყოფილიყავი ყველას თავმჯდომარე, ვთვლი რომ იწილა შევძელი ამის გაკეთებამ. Ფაქტია, რომ უკვე ყოფილ პირველ კანონმდებელს 8-თვიანი საქმიანობის განმავლობაში მართლაც გამოუვიდა ყოფილიყო ყველას პარლამენტის თავმჯდომარე. Როგორც გაირკვა კუჭავას თანამდებობიდან წასვლა, ისევე ეწყინათ ოპოზიციაში, როგორც მმართველ პარტიაში. დღეს მოვისმინეთ, რომ კახა კუჭავა პარლამენტის ის თავმჯდომარე იყო, რომელთან მუშაობაც ხელისუფლების ოპონენტებისთვის მარტივი, კომფორტული და საქმიანი იყო. Იგივე მოლოდინი ოპოზიციას ახალი თავმჯდომარისგან არ აქვს. Ამიტომ უკვე ცნობილია, რომ შალვა პაპუაშვილის კანდიდატურას ოპოზიციური სპექტრის უმრავლესობის მხარდაჭერა არ ექნება. Personalur doneze kha me vitqiro kakha kuchavas iqo zalyan sti sasiamouno saurtierto da srdilobiani adamiani. Namdvilat mas estvisavebi akhasiatebda, tumtsa zogadat kartuli otsneba rogorc politikuri zala aris zalyan ჩაკეტილი და აგრესიული განსხვავებული აზრის მიმართ. მე პირადად ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა კახასთან და არანაირი პრობლემა არ ჰქონია მისი სპიკერობის დროს. არჩეთალაკვაძესთან ურთიერთობა არ ჰქონდა ასეთ ფორმალური, ამიტომ ვერ შევადარებ და ნახოთ შალვა პაპუაშვილი როგორი სპიკერი გამოდგება. ეცვლის პიროვნული ფაქტორი მხოლოდ არსებითად არაფერი შეიძლება იმ გადაწყვეტილებებს, რომელსაც ჩვენ არ მეთანხმებოდით, მაგრამ ამას კუჭავა აჟღერებდა დიპლომატიურად, მოქნილად და რბილად, ამას პაპუაშვილი გააკეთებს ხისტად. ჩვენ რა თქმა უნდა მხარს არ დაუჭერთ პაპუაშვილს, მაგრამ შემიძლია უსურვო ქვეყნის სამშენებლობის საკითხში ჩვენი თანადგომა. Გვა გამოცდილება ყოველ ეს სამთავრობო გადაადგილებები სასიკეთოს არაფერი მოაქვთ ქვეყნისათვის. Რამდენიმე თვის წინ დაინიშნა კუჭავა პარლამენტის თავმჯდომარე და რამდენიმე თვეში მის შესვლა ნიშნავს, რომ რაღაცა წესრიგში არის ქართულოს საერთო. Გუშინდელი გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა მმართველი პარტიის წევრებისთვის. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ბოლო რამდენიმე თვე ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა აქტიურად მიმდინარეობდა. მათივე განმარტებით პარლამენტის უკვე ყოფილი თავმჯდომარე გუნდთან თანამდებობიდან წასვლის შესახებ გადაწყვეტილებით, არგუმენტებით და სამომავლო გეგმებით წარსდგა. კუჭავა სურვილს ოცნებაში პატივის წეს და მის შემცვლელად შალვა პაპუაშვილი დაასახელეს. როგორც გაირკვა პაპუაშვილი პარლამენტის თავმჯდომარის კანდიდატურის განხილვისას უალტერნატივო იყო. დიდი ხანია კახას აქ გარკვეული დამოკიდებულება კონცეფცია ამასთან დაკავშირებით და საგრძნობელია მისი გადადგომა არ არის განპირობებული რაიმე სხვა მიზეზით. ეგერთი, მეორესეთი საზოგადოებისადმი პატივისცემა და უპატივცემულობა ამითი არ გამოიხატება, იმიტომ რომ არანაკლები ხირსეული კანდიდატურა წარმოადგენთ. შალვა პაპუაშვილის გამნათქვამების არსი არ განსხვავდება იმ მიდგომებისაგან, რაც გააჩნდა, გააჩნია დღესაც კახა კუჭავას. ამის გამოხატვის ფორმა შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ ფაქტია, რომ პარლამენტს მის დღესასრიგს მოემსახურება შალვა პაპუაშვილი. პოლიტიკურ პროცესებში აბსოლუტურად ბუნებრივია, რომ თანამდებობის პირებმა თავისი პირადი სურვილის საფუძველზე დატოვონ პოსტი ან გადაადგილდნენ სხვა თანამდებობაზე. ის იყო მიუხედავად მოკლე პერიოდისა ძალიან წარმატებული პარლამენტის თავმჯდომარე, როგორც საკანონმდებლო პროცესის მიმართულებით, ასევე საგარეო კურსის მიმართულებით. რაც შეეხება შალვა პაპუაშვილს, მას საკმაო გამოცდილება აქვს არასამთავრობოებთან მუშაობის, უცხოელებთან ურთიერთობის, ბოლო წელიწადზე მეტია უკვე საკანონმდებლო პროცესში ძალიან კარგად ჩაერთო.
კახა კუჭავამ პარლამენტის თავმჯდომარის პორტფელი 24 აპრილს ჩაიბარა. მაშინ მან არჩილ თალაკვაძე შეცვალა. რვათვიანი საქმიანობის შემდეგ თანამდებობიდან წასვლის გადაწყვეტილება, როგორც თავად განმარტა, საკუთარი სურვილით მიიღო. როგორი იქნება პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის პოლიტიკური მომავალი, ჯერ უცნობია. ცნობილია მხოლოდ ის, რომ კუჭავა პოლიცაბჭოში რჩება და დიდი პროექტის კოორდინატორობისთვის ემზადება. პროცედურების მიხედვით კახა კუჭავას შემცვლელს პარლამენტი მომავალ კვირას რიგგარეშე სესიაზე 4 შაბათს დაამტკიცებს. რეგლამენტის მიხედვით ჩავა პაპუაშვილი კანონმდებლების წინაშე სიტყვით წარსდგება, კოლეგებს საკუთარ სამოქმედო გეგმას გააცნობს და მათ შეკითხვებსაც უპასუხებს. ამის შემდეგ საკითხი კენჭისყრაზე გავადა ხმათა უმრავლესობით. 76 ხმით ქვეყნის ახალ პირველ კანონმდებელს აირჩევენ.